თბილისის მოსახლეობა და არა თბილისის მოსახლეობა, ეს ყოფილა ძალიან ბევრი ჩამოსული სხვადასხვა სოფლებიდან. აი ეს რო შემოესია ტერიფო, ყველა დედაქალაქში წარმოვიდა მოსახლეობა და 100000 კაცზე მეტი ყოფილა. და ყოფილა შემთხვევა, რომ იქ რამდენიმე ადამიანს უარყვია თავისი სარწმუნოება და ხალხი შეურაცხყოფა მიაყენა, მაგრამ უმრავლესობა ხალხისა და ხალხისგანო საოცავად მოვიდეთ, მოგწვიხდით თუ ამ ხალხთან და ჩვენ თუ არ შეურაცხყოფთ. და ამიტომ აი ჯალებმა დასაჯა. დასაჯა და აი დემატიანი წერს, რომ ესე იგი თყარიო ხალხ ჩამოდის თყარიო, მოიგინეთ. სისხლად შეიძლება თყარიო და იმდენი სიყო დახოცილი აი გამები იქია, ხო, და ადამიანის შეულები ხო, რომ ფეხით რო გადასულიყავი ერთ ნაპირიდან მეორე ნაპირზეო, ფეხი არ დაგისვლდებოდა. აი ესე იყო მოფენილი თურმე თყარი აი ამდენი მოსამნე ხალხი. ესენი არიან გმირები, ისინი გლოცავენ ჩვენ დღეს. ისინი არიან ზეციურ საქართველოში და ესეთი რაღაცა უწერია, იმატიანეს რო ესე იგიო გიციერიო, ესე იგი ამქვეყნიური ჩვენი ქალაქიო, გადაიქცო ზეციურ ქალაქად, ზეციურ იერუსალიმათო. აი ესეთი მოწამეები ხო ჩვენ ძლიერ მოწამეები. და იქ ყველა სახელი მიწეწამა ხო ჩამოთვლილი არ და ეკლესია იქცენებ მათ სახელებს. აი დიდი ძალა არის ჩვენთვის, აი დიდი ძალა არის სოფლიში. აქტი არის უგერარო ერთხეს, ხო? საწმუნოების გამო თავი დაეწია თავისი ნებით, თავისი ნებით აემდე ხალხს. იქ ყოფილა ესეთი რაღაცა, რომ მეზობელი მეზობელს ამხნევები და იქ მიწიყვე мама შულს ამხნევები და შვილს დედა და мама აი მამებს სხვა ამხნევები და დიდი მშობლები, ანუ ბებიები, ბაბუები, ყველანი იქ იყო დედა და ამეს ყველანი. ხო წარმოგიდგენთ ეგ ამხელა ტკივილი ყველასათვის, ხო? და აი ესე იგი დიდი მოწამებული იმათი მადლი პარადოქსები ცავდა მე თვითონ რა გასაგებია.